მაინტერესებს ერთი დიდხანს უნდა იდგე მაგ სათამაშოების სექციაში. გამოდი. ესე იგი, 2 წუთით გამოხვალ სახლიდან და შეგაწუხებს ყველა, გაახსენდები ყველას რა გინდა. არა, შენი ძმა მყავს წამოყვანილი ფეხსაცმლის საკითხად, რა გინდა? აი, მე არ გადამრიო. მაშინ ღმერთმა გამძლეობა მოგცეს, დედაჩემო, არც არაფერი, შენ იყავი კარგად. საცოდავი ქალი. რეებს ბოდიალობს ეს გოგო. ეს შენ და გონი სულ გამოშტერდა სახლში ჯდომისგან უკვე. გეხვეწები, აი ეს ფეხსაცმელი გაისინჯე და მიდი, მიდი. რაღაც ცოტა წინ მაჭერს, აი რაღაც არ ვიცი. ჩემო, ეს რას გავს, დიდია? არის გოგოს ფეხსაცმელია, კონკია მგონია თავი. მაჭერს ზევიდან, ქვევიდან, ყველა მხრიდან. ძალიან კარგი, იაფად გამოვალ, ფლოსტები ვიყიდოთ.